მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია ჩიმბეკს საერთი ძალიან მაგარი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ. ინტერნეტის პროვაიდერმა საქართველოს სისტემა გამოუშვა პაკეტი სახელად პაკეტი გეიმერი, რომელიც ღირს რაღაც 10 ლარი მეგობრებო. ამ პაკეტის გააქტიურების შემდეგ მეგობრებო თქვენი პინგი საგზნობლად დაიწევს ქვემოთ, ესე იგი მაგალითად გუშინ ვთამაშობდი 100 პინგით მე matchmaking-ს და face-ს მთელი დღე მთელი 5-6 საათის განმავლობაში პინგი 100-ზე ქვემოთ არ ჩამოსულა. დღეს გავიგე ესეთი ინფორმაცია, რომ ესეთი კაი რაღაცა გამოვიდა, გამოუშვა სიქნეთმა, გავააქტიურე სულ რაღაც 10 ლარად მეგობრებო და რაც ხედავ შევდივარ face-ზე მეგობრებო და 55 პინგი ბოლოს მე როდის ვითამაშე 55 პინგით face-ით ან matchmaking-ი მეგობრებო ჩემს თავს არ ახსოვს, ამიტომ ეს არის ძალიან მაგარი რაღაც, ხო ხვდებით. ინტერნეტ პროვაიდერი როგორც ასეთი Skytel-ი თუ იცით ალბათ გეცოდინებათ. ხოლო ეს იყო საქართველოსი ერთ-ერთი პროვაიდერი, რომლის გააქტიურების შემთხვევაში მეგობრებო თუ თქვენ ჩართავთ მაგალითად Skytel-ს, რომელიც არის მხოლოდ თბილისში და რამოდენიმე სხვა ქალაქში კიდევ რაიონში გეკნებოდოთ პინგი სადღაც 55-60, ხო ხვდებით. მაგრამ ეს არის კერძო ინტერნეტის Skytel-ი მეგობრებო და მათი კონკურენტი როგორც ასეთი არ არსებობდა საქართველოში. აი, სიქნეთი მეგობრებო აიღო თავის თავზე. მსგავსი დავალება, ასე ვთქვათ, ხო ხვდებით და ჩვენს გასახარებლად მეგობრებო, სულ რაღაც 10 ლარად გამოუშვა პაკეტი გეიმერი. ეს პაკეტი რო გააქტიუროთ მეგობრებო, ესე იგი, უნდა დარეკოთ სიქნეთში, ხო ხვდებით. აი ეს ამ გრაფაში არის, ნახეთ, პაკეტი გეიმერი. ინტერნეტი პაკეტი გეიმერი. უნდა დარეკოთ მეგობრებო სიქნეთის ცხელ ხაზზე 032 100 100. თქვენს პერსონალურ ინფორმაციას გადაცემთ, ვინ ხართ, რა ხართ, ვის სახელზე არის თქვენი ინტერნეტი, რამოდენიმე კითხოს დაგესმევენ და ვсё. 5 წუთში ამდენიც არ უნდა მეგობრებო, უკვე ეს პაკეტი უკვე გააქტიურებული გექნებათ და დატკბებით მეგობრებო ონლაინ შუთერებში, CS:GO-ში, PUBG-ში, ნებისმიერ თამაში დაბალი პინგით მეგობრებო. ეს არის ძალიან მაგარი რაღაც მეგობრებო. მე ძალიან მოხარული ვარ, იმიტომ რომ სიქნეთმა აიღო ეს თავის თავზე, ხო ხვდებით, და ესეთი პატარა საჩუქარი გაგვიკეთა, ხო ხვდებით. ვინც დატანჯულია მაღალი პინგში თამაშით, და ვინც დატანჯულია იმით, რომ აი ვაი ჩემი ტყუები სადმიდის, ვაი ჩემი სპრეი სადმიდის, ვაი კაცი რატო არ გდება, ხო ხვდებით. ეს არის ძალიან მაგარი რაღაც მეგობრებო. ხოხტებით, მე ძალიან მიხარია, ეგრევე გავააქტიურე დღეს ეს პაკეტი მეგობრებო და 55 პინგით თამაში ვეისიტი არის საერთოდ რავი სხვა დონე და სხვა გასწორება და სხვა მუღამი, ხოხტებით რა. ამიტომ ისარგებლეთ მეგობრებო, შევესიოთ, იქნებ ძალიან ბევრმა ადამიანმა რო გააქტიუროს, ხოხტებით ეს პაკეტი და რო დაინახოს ეს ისიქნებმა კიდევ რაღაც ჩვენთვის სასიკეთო და სასიხარულო გააკეთოს ამ ერთ-ერთმა ლიდერმა კომპანიამ მეგობრებო საქართველოში. მადლობა მინდა გადაუხადოს სიქნეთს ესეთი კარგი საჩუქარისთვის, ხო ხვდებით მეგობრებო. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, თქვენი აზრის კომენტარებში დაფიქსირება მეგობრებო და რავი, ისარგებლეთ აუცილებლად. შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში და სტრიმებში. დროებით.